აი აჰა ეს რა არის ნახე მე მგონი გლადიატორი საერთო ზემოდან ხატია ეს გლადიატორია მე თან მოდი შენ გახსენ აი ნახე აქეთ ნახე ნახე აი ნახე რა მაგარი არენა აი შეხედე აქ შეხედე Ჩვენი ოჯახი შეხლა მნიშვნელოვანი კვირაა. ხუშე დაბადების დღე? საერთოდ ნიკუშა გავს ხასიათითაც. არა გვაქვს ხოლმე ფუფუნება რო ხშირად ხშირი ურთიერთობა არა გვაქვს, ვერა გვაქვს, იმიტომ რომ დაკავებული ადამიანი და მე ჩემი მხრიდან დაკავებული, ყველა დაკავებულები ვარ სახლში. მაგრამ საერთოდ კი იცის მოსმენა, მაგრამ გადაწყვეტილების მიღება ყოველთვის იცის და სხვათა შორის მე ამას ბავშვობიდან უწყობდი ხელს. ესეც მისი გადაწყვეტილება იყო, თუმცა მე და მე მგონი დედაჩემსა და ჩვენ ოჯახის წევრებს არ გავკვირვებია. იმიტომ რომ აი ეს პოლიტიკის ინტერესიც ჰქონდა ბავშვობიდან. ძალიან პატარა იყო რუსული კითხვა რო ისწავლე, იმიტომ რომ აი ეს რუსული გაზეთები ცნობდა რომ წაეკითხა, თვითონ დამოუკიდებლად ისწავლა. საერთოდ როგორ გახსოვთ ხოლმე თქვენი დაბადების დღეები? როგორ აღნიშნავთ? აი ბებიაჩემა ჩამოვიდა და გოჭები ჯარში. ჯარში? და რაღაც. ხაჭაპურები და მისი მეგობრები საშინელი აღფრთოვანებულები იყვნენ. ხაჭაპური, ხაჭაპური. მეგობრები, საშინელი არის ოფიცრები და პრაპორშიკები. ისე როგორ ჩვილი იყო ტანკია. ამას არ უყვარს ის მოხდა, მაგრამ ფაქტია. მე ყოველ შემთხვევაში მაყვინი. ადამიანები პატერ-პატარა წყენის გამო ივიწყებენ რაღაცა ძირითაც. მითუმეტეს ქართველი ძალიან ემოციური ხალხია, იცით? აი რაღაცა წუთიერ რაღაც განწყობილება შეიძლება ბევრი ამე მნიშვნელოვანი გადავაყოლოთ ზოგჯერ. მაგრამ ეს ყველაფერი დაიწმინდება. როცა ვერტმენში ზიხარ, ხვდები როგორი პატარაა საქართველო. მარცხნივ ხდებიან და მარცხნივაც. ჩემი ინიციატივით იყო ესეც და ბევრი რაღაცა. და ეს არის კერძო ინვესტიცია. რო გავდიოდით, მოგყავდა, აი მე მივიყვანე ერთკაცზე ისა და ორ ოქტომბერს გაჩერდა. ბიზნეს და საქმე სახელმწიფო გასაყოფი ერთმანეთსგან. იმიტომ რომ ეს ორი მოტივაცია ერთად არ გამოდის. ხა მე მაგალითად ბიზნესში საერთოდ არ ვერ ვკვირ. მაგრამ ვერ ვკვირ იმაში რომ რა უნდა შეუწყო ხელი ინფრასტრუქტურას რომ აი ეს ტბა მოვიყვანე, ეს პარო არ მოგვეტანა, ეს ხوار გიქნებოდა, ხო? აი ტბა რო გაეკეთებია ამაში ვერ ვკვირ. გზა რო არ მოგვეყვანა, ეს ამას არ დაიწყებდა. ჩვენ ვხვნით ინფრასტრუქტურა. მოდით კითხავთ გულახევას ბატონო მიხეილ. ბიზნესი და სახელმწიფო ერთი იყო ამის შესახებ ლაპარაკობდა და ამბობდა განსაკუთრებით 2 ოქტომბრის მერე მე პრაქტიკულად არც ერთი ჩვენი თანამდებობის პირი ნუ შეიძლება მე შეიძლება ვიღაც გამონაკლისს დამდოთ გაჩნდა და შეიძლება გაირკვეს მე ეს არ ვიცი მაგრამ რაც მე ვიცი და მე ამას ვაკონტროლებ ყოველთვის ძალიან მკაცრად ნამდვილად არ გამდიდრებ კიდე დაიჯერეთ და კიდე არა ბევრი ადამიანი ესეთი ალბათ ვიღაცა როგორც ყოველთვის მაგრამ რამდენი ეხეთს ახლა ჩვენ ხავს ვიჭერთ პარლამენტის რამდენიმე წევრი დავიჭიროთ. კორუფციაზე ვიჭერთ. ეხა მიდივართ, ჯერ ყარელს გავიაროთ, უცებ ჩავხედოთ რა ხდება. და მე გავაკეთავდით მე გავიდეთ ჩემთან ვენახში. აი ეხა ეს საოცრება, ეხა როდის მე ვიმე წარმოიდგინე და რომ აი ესეთი ლამაზი სილამაზე იქნებოდა ყარელის ცენტრი, აი ეს იუსტიციის სახლი როგორც გააკეთებია. აქ მე მგონი გადამზადების იუსტიციის მოხალთა გადამზადების ცენტრიც გააკეთეთ, ხო? ხო და მე და შევხედო ამას რა ხდება ცენტრში. არის ხალხი და არავინ არ არის დაცვის სამსახურიო მაგრამ ეს ამის გაკეთება მაინც მოასწარით მაგრამ დახურეს ეს არის ყველაზე თანამედროვე შენობა საქართველოში და ემსახურებოდა იმას რომ ჩვენი პროკურორები გადამზადებული იყო მოსამართლეები გადამზადებული იყო იუსტიციის სახლის თანამშრომლები გადამზადებული იყვნენ და სემინარები ჩატარებული იყო და თან ყოფილიყო სასტუმრო ტურიზმის შემოსავალი იმიტომ რომ პროდუქცია ხონდა გაკეთოს ხალხმა ეს ხო მთავრობის აგარაკი არ ყოფილა იყო ხალხისთვისაც და იყო ჩოვლებრივი თანამშრომლების რიგითი თანამშრომლების მომზადების ცენტრია ეს რო დაბარაკობენ რომ აგარაკებს ისინები და პრეზიდენტი აი ამას ვიშენებ. ძროხები შემოსულან უკვე. აღარ არის ტურისტები და მოსამართლეები და ძროხები არიან შემოსული. მაგრამ იცით სურა კითხვას თავად, ნუ აი ვისთვის აკეთებს?
ხალხი შეგნი ვერ შევა ძვირია. ბაბა, ჩერეთი ხალხის დოლეც იზრდება, ხო, განვითარებას ერთად და ხალხისაც მეტი შემოსავლები გაუჩნდებოდა რა, შემოსულყვა. აბა, თუ არაფერი არ ვითარდება შემოსავლები, საიდან მოვიდეს? ნავთობი და გაზი ჩვენ არ აქვს, ხო? საიდანაც ფული ხონდა მოიტანოთ? ხა, პრეზიდენტის ხელფასი ძირითადად არ გეხარჯება, ხო, იმიტომ რომ არის ყველგან ბევრი რაღაც არის უფასო გადაადგილება, ყובה რაღაცა, ამიტომ ეხარჯება მარტო ცოტა დასაცმელზე და დანარჩენ დახარჯებს. სახს რო უყურებს, სულ აქვს ზის ბატარეები და ამიტომ ყველაფერი ნათება ზის ბატარეებით. სახლი თქვენი პროექტია? ჩემ პროექტი არ არის, მაგრამ იმ სტილში რაც მე მინდა, ხა სინამდვილე სუშიგით არის 60 კვადრატული მეტრი და ეს არის ყველაზე მაგარი ხედი მსოფლიოში. ნუ ერთ-ერთი. კარალოკის გაკრეფა ვერ მოასწარით, იმიტომ არჩენების შემდეგ ისევა ჩამოთო რა ქვა. აგორი დინიწყებს. აჰა. დაიწყე შენ დაჩაკვრა. აქ შეიძლება ჩაკეტო ისე თუ სადმე ვინმე შემოგაკვდე რომელიმე ჩემიანი. თქვენ ხარ გავხართ ახლა ჩაკეტილს. რაგები ჩაკეტ. პოლიტიკურად. ხარა მე ხა პირიქით გძნობ ახალ ენერგიას, ძალიან ბევრი ენერგიას გძნობ, იმიტომ რომ რაღაც ვარიანტში დაბრუნდა 2002 წელი, დაბრუნდა ის ხალხი, ვისაც ჩვენ მასში ვებრძოდით, დაბრუნდა ამ შემთხვევაში ქართული ხალხის ხმით, მაგრამ ქართულ ხალხს ხო მოტივაცია ჰქონდა დაბრუნებული, არ ჰქონდა მოტივაცია რომ ესენი უკან დაბრუნებული ხომ დაბრუნდნენ. ძალიან ბევრი ტყუილ მართალი დადის თქვენი და ბიძინა ივანიშვილის ურთიერთობაზე. მართლა პირადი წენა იყო, რამე მოხდა თქვენ შორის? არა, ნამდვილად არ პირად მოხდა. ანუ ის მითები რომ თქვენ თხოვეთ რაღაც ბათუმი ქობულეთი შემოვლით გზის მშენებლობა და ხმაურიანი დიალოგი მოგივიდათ ერთმანეთში, ტყუილია? არასდროს ეს არ გუჩხუპია. უბრალოდ ესე მოხდა, რომ ალბათ რაღაც ფაქტორების გამო რომ პოლიტიკას უკავშირდება მაშინ, მაგრამ მე არ ვიცი ისა, მან შეჭყვიდა ჩვენთა ურთიერთობა, შეჭყვიდა, ხა არც არასდროს პრობლემები არ შეგვქრია მისთვის. ყოველთვის ჩვენი იყო ერთი მოტივაცია, რომ ძალა არის ერთობაში. და მე ვამაყობდი იმით, რომ შევქმნა რაღაც ჯგუფი, ყულა ცირე გამორაგდესებით ყველა იყო ვიღაცები გახდნენ, გამოხდნენ, მაგრამ თითქოს რომ აი მერტიანობის განცდა რომ ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ. რაღაც მომენტში ხო არ გაზარალად კიდეც ამ მაგალითად თქვენ ყოფილხართ ძალიან გაბრაზებული გარკვეულ სუბიექტებზე და მაინც არ გაწირეთ და ამან დაგაზარალოთ. კი, რა თქმა უნდა, ყოფილიყო რომ ყოველთვის მეორე შანსი უნდა მიცი ადამიანს, მესამე. ნუ ახლა გირგვლიანის მომენტში მაგალითად რამდენიმე იყო ესეთი მომენტი, მარტო გირგვლიანი არ იყო. აა ბოლო წლების განმავლობაში როცა ნუ აი აშკარად ცუდ რაღაცასთან ყოდა საქმე. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ძიმე ბუნებრივია. მე ესე იგი ამ გირგვლიანის ისტორია გავიგე უცხოეთში ვიყავი მიუხენში. აი მეორე დღიდან რო ჩამოვიდი დაურეკე შინაგან საქმეთა მინისტრს, ქალაქის პოლიციის უფროსსაც, მეც იყო მაშინ, თუ ვინც აგებდა პასუხს და უთხარო სასწრაფოდ იპოვეთ, იმიტომ ტელევიზორში ჩანდა, ნახე რომ გირგვლიანის ბაბუა გამოვიდა და თქვა რომ ჩვენ იმედი გვაქვს სახელმწიფოს რომ გამოიძიებს რაღაც ადამიანს ესეთ რაღაც ამბობს. თან ჭორება დაიწყო სიარული და ტრაგედია იყო ნამდვილად, გირგვლიანის ტრაგედია იყო, დედამისის ტრაგედია იყო. რობაქიძის ისტორია მართალი გითხრათ, მაშინ მე მაინც და მაინც კარგად სამწუხაროდ არ ვიცოდი და ეხაც ბოლომდე არ ვიცი რა მოხდა. ამიტომ რა ხო და ამიტომ ვინც იყო იქ ყველაზე გამოიძიეს, ესე არ არის რომ აი ხა იძახე რომ ესეც იყო, ესეც იყო, ესეც იყო. რასაც თქვენ მეკითხებით რა, ყველაზე გამოიძიეს, არც ახალა ეს არ უნდა დაფარებდეს ხელს. ნაღდათ ყველაზე გამოიძიეთ, რაც მე ვიცოდი, ყოველ შემთხვევაში რა ინფორმაციას მე მიმიწოდებოდა ხელი. უბრალოდ მე სხვა რაღაცა მოხდა. ამ თემამ ისეთი პოლიტიკური ელფერი შეიძლება. ისეთი იმდენად ეს თემა დატრიალა მათ შორის საგნებლად და პოლიტიკური მიზნებისთვის, რომ უკვე ყველაფერი გახდა პოლიტიკური. დავინახე რომ იმათაც აღარ აინტერესებდათ ამ კონკრეტული ადამიანის ბედი, მისი დედამისის ბედი, რომელიც გარდაიცვალა, გადაყვა ამ ყველაფერს, აღარ აინტერესებდათ. სხვა რაღაცა ხდებოდა. და ერთმა კითხვა ახლა რომ ესე რომ არ დაეხოცოთ, ვერ მოვიდოთ თანამშრომლობაში და ეს არ არის კარგი. საერთოდ ამ მეთოდებით რამის მიღწევა კატასტროფა. თუმცა რა თქმა უნდა, ხო, ჩემთვის ეს ძიმე მომენტებია ყველა. ერთი ყველასგან იღლება და ამ თავრობისგან ალბათ ჩემგანაც ხალხი თუ რაღაც პერიოდში შემიგი დაიღალა და ეს ბუნებრივია, თუმცა ეს არნიშნავს რომ რა შეიძლება დაიღალოს და მე შეიძლება ისე მოგენატროს. ან თქვენ ხალხზე არ ახართ კაპრაზებს? მე ფიქრობ თავარი ფაქტორი იყო მოუთფენლობა. მეტი გვინდა ყოველთვის უფრო ჩქარა. მე ვარ ყველაზე მოუთფენელი, ამიტომ ყველაზე კარგად მესმის ქართველი ხალხს. შეიძლება იყოს მისი мотиваცია, მეც ქართველი ვარ და მეც მაქვს ესეთი ხასიათი. ამიტომ ყველაფერი მიდა ჩქარა დღეს გადაუდებლად და
მე რო ყოფილიყავი საშუალო სტატისტიკურად, რო აი პოლიტიკაში რო ყოფილიყავი, რაღაც სხვა გამოცდილება რო მქონდა, მე ცოტა დაფიქრებოდი, რომ ყველი მოიცა, მოიცა. მეცა ჩანსი რა. გასაპირებ. როგორ უნდა? ეს ვიტი დაუჩემს ახ ხედავ, ერთი ვენახი გავაშენე და ამიტომ აკვაპირებ ცხოვრებას, ამ ვენას ხო უნდა პატრონობა და მეორე ცოტა ვარფერი ვიქნები აქტიურ პოლიტიკაში. იმიტომ რომ მე სხვა საქმის კეთება არ ვიცი, ბიზნესი არ გამომდის. არქიტექტურა გამომდიოდა, მაგრამ ქვეყანაში თუ არაფერი აღარ შენდა. არა მქონია რომ ჩემი არქიტექტურა ვიმეს მომდეს. ვენას რო არ მოვარო ხო? მო შემოვარდა მართლა ვინმე და თხამ შეჭა ვენახი ამაზენად ხო? აქ იყო ესეთი გაუკვალავე ბუჩქნარი. გავახალ ვენახს. აი რა პატარებია, რა რგავები და ესენი არის, ესე იგი, ეხლა ვექსპერიმენტირებ ქისი, შარდონე და შემდეგ იქნება ესე იგი კაბერნე სავინიონი და მერლო. Ну ახლა ამას ჭირდება რამდენიმე წელი და საბოლოოდ კარფორმაში იყოს, მაგრამ მომოლის იმეთ არ ვკარგავთ, ესე რა ხან ველახს ვაშილებ, ესე ყველაფერი კარგად იქნება. აი როგორც ეს პატარა ნარგავის სახელმწიფოს გაზდასაც უნდა დრო. რამდენიმე წელიწად ეღოთ უნდა მე მოვლა. თუ არ მოვლა